რას ნიშნავს ნეგატივი და ჯადო. ხშირად მოდიან ჩემთან ხალხი და ეუბნებიან პრობლემები გვაქვს ჯანმრთელობის. ჯადოს აქვს ძალიან ბევრნაირი ნეგატივი, რაც მოქმედებს ადამიანზე. უძილობა, დაღლილობა, თავის ტკივილი, არეულობა, ყველას გონია სტრესია. კიდაც რომ დასვენებაც ჰქონდეს ადამიანს, მაინც არ გამოდიან ამ მდგომარეობიდან. ექიმთანაც რომ დადიან, იგივე მიიღებენ პასუხი, რომ თქვენ ჯანმრთელი ხართ, მაგრამ დამიჯერეთ, ნეგატივი ძალიან მოქმედებს. ბოლო ხანებში ძალიან ხშირად მოდიან ჯანმრთელობის პრობლემით, ცუდად ავართო, მეუბნებიან, მაგრამ ყველაფერი გავიარეთ, მეუბნებიან ჯანმრთელი. არის ის, რომ ცუდი თვალია, წყევლა, ბევრი რაღაცა, რაც ნეგატიურად მოქმედებს თქვენზე. ამიტომ ეხლა რა თქმა უნდა, ადამიანი თვითონ იღებს გადაწყვეტილებას. ყველა ადამიანს სჭირდება გაწმენდა, რა თქმა უნდა, იმიტომ გაწმენდის გარეშე ადამიანი ვერ გამოვა ამ მდგომარეობიდან. უძილობა ძალიან ხშირად ღამის 2 საათზე, 3 საათზე ადამიანი იღვიძება, შიშია და იმიტომაც გეუბნებით, რომ ყველა ადამიანს სჭირდება გაწმენდა ამ სიტუაციიდან უნდა გამოვიდეს.